სანაკრებო პაუზით გამოწვეული შესვენებების შემდეგ საქართველოს ფუტსალის ლიგის 2016-17 წლის გათამაშება ბათუმში გასამართი შეხვედრებით განახლდა. 13 დეკემბერს ბათუმის სპორტულ ახალგაზრდული ცენტრის დარბაზში მეოთხე ტურის მატჩები გაიმართა. Ფავორიტებთან ჩატარებული მძიმე შეხვედრების შემდეგ საკუთარი გულშემატკივრის წინაშე პირველი გამარჯვებისთვის საბრძოლელად წლევანდელი სეზონის ერთ-ერთი აღმოჩენა ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფუტსალის კლუბი წარსკა, რომელიც დაუპირისპირდა გათამაშების აუტსაიდერ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის კლუბს. მნიშვნელოვანი დღე ალბათ გუნდებისთვის, მეოთხე ტურის თამაშები ტარდება, ორი თამაში ჩატარდება. სადებიუტო სეზონი აქვს თქვენი უნივერსიტეტის გუნდს და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და წარმატება უსურო ამ ჩემპიონატში. ჩანს, რომ ტურიდან ტურამდე გუნდი უმატებს და ჩანს დღევანდელ თამაშშიც ალბათ ფავორიტია და მინდა ვიმედოვნო, რომ წარმატებული სეზონი გამოვა და შემდეგშიც ბევრი წარმატება ექნება გუნდს. თამაში დაძაბულ ვითარებაში მიმდინარეობდა. ორივე გუნდის ფეხბურთელები მაქსიმალურად ცდილობდნენ გამარჯვებას, თუმცა ფუტსალის ლიგის მეოთხე ტურის შეხვედრა მასპინძელი გუნდის ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფუტსალის კლუბის გამარჯვებით დასრულდა ანკარაში 6-2. მეოთხე ტურის შეხვედრაში ჩვენ ვესაძლეთ, რომ პირველი გამარჯვება მოგვეპოვებინა სახლში ქონა თამაში და ვალდებულები ვიყავით, რომ მოგვეპოვებინა პირველი სამი ქულა. ველოდებოდი უფრო უკეთეს შედეგს, თუმცა ამჯერად ამაზეც ყოფილები ვართ, შემდეგში უკეთესად ვითამაშოთ. ამ ყველაფერში ხელს უწყო ჩვენ უნივერსიტეტი, რითაც დიდ მადლობა მინდა გადავხარო ჩვენ უნივერსიტეტს. ჩვენი გუნდის თამაში ყოფილი ვარ, ბიჭები, პროგრესს განვიცდით, მინდა მოწინააღმდეგეებს რაც შეეხება, ძალიან კარგი გუნდია. და რაც შეეხება საჯებს და კრიტიკულად შეხედავდი პირველ გოლს, იმიტომ რომ არ იყო გასული და ჩათვალეს, ალბათ ერთმა საჯვა დაინახა, რომ გოლი იყო, მეორე ვერ დაინახა და ეს გარჩევისაგანი ყოველთვის დარჩება ჩვენთვის. თავიდან გაგვიჭირდა 1-0, კი სტრაფი გოლი გავიტანეთ, მაგრამ მერე გაგვიჭირდა მეორე გოლის გატანა რა. ცოტა ხანი გუნდმა ძალიან აგრესიული თამაშა, მოწინავე გუნდს პირველი კი ტაიმი განსაკუთრებით რა. ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო, 1-0 არნიშნავდა იმან გარეშე, რომ ჩვენ ვიყავით ფავორიტები რა, თამაში არაჩვენებდა, მაგრამ მეორე ტაიმის მერე უკვე საბოლოოდ გატყდა გუნდი და შეძლეთ სასურველი ანგარიშის მიღწევა რა. მოწინავე გუნდის ფეხბურთელებს დიდი მადლობა ჩემთვის.